Artist channel will present. Folkloris Centris Sagamopeno Sivtseshi Martin Ashkhatoevis Gamopena Gaimarta. Ashkhatoevi Ganskhoebuli Khatvis Stilit Gamoircheva. Is Parizis Samkhatro Assotsiatsiis Tsevria, Misi Namushevrebi Gamopenilia, Los Angelesis, Marselis, Paphosisa da Kintenis Galereebshi. ეს ჯერეთია ეს ტექნიკა მოულოდნელად ამოვაჩინე რა შავი ფოტოქაღალდზე ბრიტით ვჭრი ფენებს და ქნი ნახატებს ძალიან მაგარი ძალა ფერებს. ყველა ფერს თავისი დანიშნულება აქვს. ყველა ფერი რაღაც რაღაცას ნიშნავს. ჩვეულებრივი ადამიანი ვაკეთებ იმას, რაც მე მსიამოვნებს ამ ცხოვრებაში. ფილისელი არტისტი მარტინ აშხატოევია. საყვარელ საქმეს სხვების მსგავსად მონდომებით აკეთებს, თუმცა ტექნიკა, რომელიც წლების წინ თავად დაამკვიდრა, ყველასგან განსხვავებს. ხატავს, მაგრამ არა იმპრესიონიზმს. ის არც სიურეალიზმის და კუბიზმის მიმდევარია. ფურცლისა და ფანქრის ნაცვლად დამუშავებულ ფოტოფირს და ეგრეთ წოდებულ საპარსის თავს იყენებს. პროცესის დროს ყოველთვის მარტოა და უსმენს მუსიკას. იდეა 25 წლის წინ სრულიად შემთხვევით გაუჩნდა. მაშინ ჯერ არც კი იცოდა, რომ ყველა ფერი, რომლებსაც ამ უკაცრეს შედეგად მიიღებდა, ერთფეროვანი შავი ზედაპირის ქვეშ იმალებოდა.
შილით გადაუსვი და აი გადასმის დროს ნახე რომ გამოჩნდა ეგეთი სასიამოვნო ლურჯი ფერი. ვიფიქრე, აბა ერთი სინჯო რა ხდება. და დავიწყე ჯერ დანით, დავიწყე მერე ნემსით, სინჯავდი რაღაც, ნუ ყურებ მოყვება. Tavari, ai rodaji de bisho, shenda nakhat, meti araperi ar gainteresebs. Jer me vamushaeb khavals, raperis migeba minda, im perdamden miudivar, ra. Oda ro molchebi nakhat, ukve mere bolos, sadats saqiro iksvau tet pers. რაც უფრო ნელა აწვევი ხაჭდი ხო მაგას უფრო ნელ-ნელა გამოდი აი ამ ტექნიკაში შეცდომის დაშვება არ შეიძლება ბავშვობაში ეგონა რომ ხატვა არ ეხერხებოდა ხატვაში საკუთარი უნარების განვითარებაზე არც ფიქრია მის შემოქმედებას თავად ხობად თვლიდა მანამ სანამ ნამუშევრები საზღვრებს მიღმა არ მოითხოვეს თითქმის ძალით ჩამატარებინეს აი ეს პირველი გამოფენა 2015 წელს აი იმის მერე უკვე სერიოზულად მოვკიდე ნახე რომ ხარ ძალიან მოეზონა ნოვატორი მხატვარი პოპულარობით სარგებლობს ქვეყნის ფარგლებს გარეთაც მისი ნამუშევრები ამერიკის შეერთებული შტატების საფრანგეთის და კვიპროსის საგამოფენო სივრცეში საპატიო ადგილს იკავებს ჩემთვის თავი ფული არ არის. აი ეს რომ თხოვდნენ, მე შეიძლება არც გავყიდო. მარტინისთვის, როგორც ნამდვილი ხელოვანისთვის, ყველაზე მნიშვნელოვანი დამთვალიერებლების შთაბეჭდილებებია. Thank you.
როცა არ ვიქნები რომ შეხედავენ ჩემ ნახატებს რომ გამიხსენო რო იყო ესეთი პიროვნება დადიოდა როდესღაც